ვერ გიყურებ, ვერ გიყურებ. ის რა, საიდან გაიგეთ, როგორ შეძლებდი? ბახო, მოდი. წერილი ხო? ხო, მაგრამ იმ წერილში არაფერი ეწერა ირაკლი. მე ყველაფერს მივხვდი. ეს არის ჩემი გული, ვიცი, ჩემი გული. ეხლა აი ნაღდი თქვი რა. ნაღდი. როგორ მოახერხე რა? როგორ მოახერხე? ო, ეს რისი მომხერხებელია, ისევ მე. მიდი რა მოყევით რა, როგორ იყო მოყევით რა, მოყევით რა. არაფერი, ანანო, ესე იგი. მე ველოდებოდი 28-ს. ბახო 5-ს და ბოლოს და ბოლოს 28-მ გაიმარჯვა. ვაიმე, ვაიმე რა რომანტიკულია ხალხო. თამარჩი, ოფიციალური ნაწილი როდის იქნება? ოფიციალური ნაწილი ირაკლი რა იყო, იცი, მერე სამსახურიდან გავარდით ვახოს მეგობრის მანქანით. ნატოც წამოყვა ის მაგარ დროს რო ლაპარაკობ, ხო, იცი? ხო, ესეთი ამბავი ხდება და მე არ უნდა ვიყავო იქ, ხო და იქ ხელი მოგვაწერინეს და გამოგვიშვეს. ხუთსანი თამრი ხო ხარ ბედნიერი ათა? კეთუ, ერთხელ ხო უნდა გამიმართო. იმედია ეს ერთადერთი იქნება. მწყევნი მაგრამ. კიდე აპირე? აბა რა, ხო ბახო? აუცილებლად ეხლა. აი მე ირაკლი. მე რა? მე რა მოხდა მარიკუნა რა, დიდი ამბავი. 21 საუკუნეა. მე და შენ ცოტა ჩამორჩით. ხო, ჩამორჩი. ჩამორჩი, ჩამორჩი. არის ყველაფერი კარგად იქნება, ძალიან გამიხარდა მე. მე ძალიან გამიხარდა ეს ამბავი, თქვენი ამბავი რო გავიგე, ეს ძალიან გამიხარდა ჩემო თამარჩიკ რა. რატო არ გაგიხარდებოდა ირაკლი, იმიტომ რომ ეხლა უმუშევარი ადამიანი ხარ და გვერდით გიდგას ფინანსურად ძლიერი ოჯახი. ხო? ხო და ხო. მე დაასრულე. მე მინდა ახლა დათო გამომართვი, აი ეს ფინანსურად ძლიერი ოჯახი ვაგრძელო. ხო. კიდე მომაწოდეთ. ესე იგი, ალავერც ვარ ჩემ ლაშასთან. შენი ჭირი მე შენ გენაცვალე, აბა როგორ, აბა, აბა. ესე იგი, ჩემო ვახუშტი. ჩემო ვახუშტი. ტრიალ მინდორზე. პატარა ბიჭი და ერთი კუდრაჭა გოგო რიკტაფელას თამაშობდა. ირა. რიკტაფელა რა არის? აი მე თავი. თამაშია სანდრო, თამაში. მაპატი გაგიკვირდება და მაგას მივხვდი. მაგრამ როგორი თამაშია, ანუ როგორ თამაშობენ? როგორ თამაშობენ და თავიდან დავიწყებ რა. მიდი შენი ჭირება, შენ გენაცვალე, აბა. ტრიალ მინდორში ერთი პატარა ბიჭი და კუდრაჭა გოგო დამალობანას თამაშობენ. დამალობანას. ხო. სანდრო, აუ, არ გამოდის ეს სადღეგრძელო ამ დამალობანაზე და რიკტაფელას თამაშობდნენ. რიკტაფელას თამაშობ. ხო. შენ გენაცვალე. ლაშა. რა არის რიკტაფელა? ჰა? რა არის? ვაიმე, ეს ორი ბიჭი მომაშორე, მარიკა ახლა აქედან. კარგი, ირაკლი, რა, ირაკლი, დაანებე თავი, ნუ იშნერებ, დაანებე თავი. ასე, მოდი პირდაპირ ვთქვათ რა. თამარ, ვახუშტი, თქვენ ახლა შექმნილ ოჯახს გაუმარჯოს. რა, რას გაუმარჯოს? რა? რა? თქვენ ოჯახს. გაუმარჯოს. ჩვენ ოჯახს და რა? გამატარე. რა რა მინდა? რა? არის? რა ცირკი მომიწვი? რა ეს რა რა ხდება? რა მოგივა? წერილი ხო დამიტოვე? კი დავტოვე, მაგრამ იქ რა ეწერა ქეთევა? ბახო მოიტანა ლატარიის ბილეთები. ხო და მოვიგე და მე მეგონა ეგ გაგიხარდათ რა არის ეს რა ცირკი მომიწვეთ. შენც მაგას ფიქრობ, წამოდი რა სახლში წამოიყვანე. წამომყები რა არის? შემოდი მე. ირაკლი, შემოვალ მე. მოდი ხო, მოდი. შემოვალ. რიგტაფელა. დაასხი დავლიოთ ირაკლი რა. რა დავლიოთ, ხო გაიგე, არ გათხოვილა. მე ვერ ხედავ როგორ ადვილად გადავიტანეთ, გადავშვით ფაქტიურად. ირა, გაიტანეს გრენლანდია. მოდი, გადი.